მე რომ მინდოდი სილოს და არ შემომიძებთ დაკეტილია. არა მაქვს უფლება, იმიტომ რომ დაკეტილია კარები. მაშინ ისინი რატო ყავთ შემოშვებული? არ ვიცი. მე ვარ დაცვა. მაბარია კარები. რატომ არის ხალხი აქ მოსული? არ ვიცი. არანაირი ინფორმაცია არ მაქვს რატოა ხალხი მოსული. მაშინ შეგვეშვით და ჩვენ გავიზაურებთ. მაგის უფლება არ მაქვს რომ შეგეშვით. კი. დღეს მუშაობს გამგება თუ რატომ? არა. აბა რატომ ახვედით? საქმე ვარ, გამარჯობა. თქვენ გამგეობაში მუშაობთ? არა, ისე რატომ ხართ მოსული დღეს? ისე ვარ, მოსული არ შეიძლება? არა, რასთან დაკავშირებით? იმიტომ რომ დღეს ბევრი ხალხი აქ შეკრებილი და რა ხდება? სადაა ხალხი? მე არ ვიცი. გამგეობაში ერენ, შიგნით? არ ვიცი თქვენ გამგეობაში მუშაობთ? არა. რატომ მოხვედით დღეს? დღეს მუშაობთ თუ რატომ მოხვედით? რა მოხდა? რა მოხდა? ვისი გეშინიათ? რა ვიცი, შენი რას მეშინია? რატომ მოხვედით დღეს გამგეობაში? სურვილი მაქვს, მოვედი, კაც შევიცვი, მაგა გამოჩნდი. რა ხდება? რატომ? არაფერი. რატომ მოხვედით გამგეობაში? სადაც მინდა გამგეობაში და ვერ ხედავ სად მივდივარ დღეს გამგეობაში. რომ არ მუშაობს გამგეობა? ვინ დაგვიბარებს რატომ მოხვედით? არავინ არ დაგვიბარებს, ჩვენი სურვილი. და დღეს რომ არ მუშაობს გამგეობა? ხაიქიძე, არიან ხაიქის ხუთი მანქანა იქ სად ბრძანდებით? სად ბრძანდებით? რაიკავშირის წინ დგასო ხუთი მანქანა, ტარიელ ბატონო. და სად მიდის ეს მანქანები უბრალოდ? ბაზარში მივდივარ. ეს რა სიები გაქვთ შეგიძლიათ? სამსახურის სიები მაქვს. დღეს ხომ ისვენებთ და ჩვენთვის ყოველი დღე მუშაობა. გამგეობის წარმომადგენელი ხო ხართ? არა ვარ, შემოდებაში ვარ, დაბადების. სად მიბრძანდებით? ექსკურსიაზე. სად? არ ვიცი, გვეტყვიან. არ იცით სად მიდიხართ? იქნებ გვითხრათ სად მიდიხართ? თქვენ ხომ საჯარო წარმომადგენელი ხართ? მანქანასაც გატყო. არ გვაქვს რატომ გაღიზიანდით? არ ვღიზიანდებით, სად მიდიხარ რომ სეირნობ, ვათვალიერებ ქალაქს, კვირა არის და დასვენების დღე, არ მაქვს უფლება. რა რაოდენობის წავს ახსან? როგორ არა, თქვენ არ ხართ, როგორ არის? თანხა არ გადაგიხდიეთ და ჩეკს რატომ მიღებთ? ბატონო? სად მიყვებით? სადაც წავდივარ. და სად მიდიან? არ ვიცი. ესე როგორ მიდიხართ თუ არ იცით სად მიდიან? რა ვიცი, სადაც წავდივარ. უფასოდ რატო იცით ხომ სად წავს? ვინ გითხრათ? ლაშა მითხრა. ლაშა მითხრა. ლაშა ვინ არის? ჩემო მეზობელი. სად მუშაობს? ენდელაძე. მე იმაში, დეპუტატის მეუღლე. ანუ ეს გამგეობიდან ფინანსდება? კი? არ ვიცი, მე მგონი. რა შენი საქმეა? ფული არ გადაგიხდიათ და. თქვენ უკვე მერამდენე მანქანა ხართ, ვისაც უფასოდ ჩაუსხებთ. ე რაღა მაგან მაინც და მაინც მე მეკითხები წადი ახლა კიდე. ვინ გისხავთ? ვინ მისხავს და ბაბუაჩემი. ჯებან. რამდენი? როგორ ცხოვრობ? როგორ ცხოვრობ? თქვენ რო ქონდათ აქცია და ბენზინს ასხავდით, მოვედით და გითხარით რა. იყავი მესაგმე? იქანა, აი შენ რო არ იყავი კი შენ დაგვიდა ხო ყუთში ხო? გრძნიე შენი ჭირი რამდენი წელი? რამდენიც გაგიხარდეს იმდენი გრძნიე შენ რა გინდა ესე? მიგაფშნი ახლა მაგას და ძალადობაზე რატომ გადმოვიხარ? ძალად იყავს თქვენ ხართ როგორ ძალადობაზე რა გინდა აქციას ვაწყობ და დაგვჯდევართ ყუთში, დაგვჯდევართ ყუთში. მერე წადი, მერე დაგვანებ, წადი, მერე და ნუ მომსდევ ხარ. მე მაინტერესებს ინფორმაცია უნდა მივიღო. ნუ მომსდევ ხარ. სამსახურია, თქვენ არ დააგზდებთ, თქვენ მოხვედით ჩემთან და. სად მოვედი? როგორ გამოგვაქვთ გილას თქვენ გამოგვეკიდეთ რა. ფას მენეჯერი ვარ. ამ დასაწვავს უფასოდ ასხამთ. თანხას საიდან დაგირიცხავთ? თანხას ვინ გადმოგირიცხავთ? როგორ? ამ საწვავს რომ უფასოდ ასხამთ, თანხას ვინ გადმოგირიცხავთ? უფასოდ რა ის რა ქვია? ბატონო? გადაიხადეს. როგორ გადაიხადეს? ჩვენ აქ ვართ უკვე რამდენი ხანია და ვაკვირდებით. თანხა რა არა, ერთი წუთი ეს გაცია. ვიხედავ ჩეკს რო უწერ? ჩეკს წერთ, მაგრამ თანხას არ აძლევენ. ჩვეულებრივად არ წინასწარ რომელმა მოიტანა თანხა? არა, თანხა არ მოუტანია. აბა ეხლა არ იხდიან და გამგეობა გადმოგირიცხავთ თუ ვინ დაგირიცხავთ ამ თანხას? ბატონო დავით, რა საქმეებს აგვარებთ? საწოლს უფასოდ რატომ მოსხამთ? ბატონო დავით, შეიძლება გიპასუხოთ? ცოცხები გაქვთ, დამლაგებლის ადგილებს მოგინახავთ მალე.